სადაზღვო ინდუსტრია და დაზღვეულთა უფლებები ერთ მხარეს მომხმარებელი, მეორე მხარეს ბიზნესი, ბაზარზე გაზრდილი კონკურენცია და მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით გაზრდილი მოთხოვნები, რაც კომპანიებს სერვისის გაუმჯობესებისკენ უბიძგებს. როგორ იცვლება ბაზრის სტრუქტურა, როგორ ცდილობენ სექტორის წარმომადგენლები ბაზარზე პოზიციების შენარჩუნებას, როგორია საინვესტიციო შესაძლებლობები და რა პოტენციალია მომხმარებლებისთვის ახალი პროდუქტების შეთავაზების კუთხით სტუმრებთან Global Benefit Georgia სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარესთან ნინა კობახიძესთან და არდის გენერალურ დირექტორთან მიხეილ ჯაფარიძესთან ერთად განვიხილავთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. სადაზღვო ინდუსტრია ვითარდება. სადაზღვო მაჩვენებლები ხა 9 თვის მაჩვენებლები გაგვაცნობა წინასწარი ბატონმა დავითმა ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელმა და ეს მაჩვენებელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს რომ ინდუსტრია რეალურად ვითარდება. თუმცა ამ ინდუსტრიის განვითარებასთან ერთად გვაქვს გამოწვევები. რა ეტაპზე ვართ სადაზღვო ინდუსტრიის განვითარების კუთხით დღეს საქართველოში ეს სექტორი როგორც ბიზნესი და მე აუცილებლად რა თქმა უნდა დაზღვეულთა უფლებების ნაწილსაც ცალკე შევეხები სად ვართ და რას ვისურვებდით დავიწყოთ ბატონო მიხეილ თქვენით. აღმოჩნდისა მოგესალმებით თქვენს მსმენელს. განვითარების ფაზაში ვიტყოდი რომ დასაწყისში ვართ. ეხლა ვიწყებთ. და კაია. ძალიან კარგია რომ განვითარების ასე ვთქვათ ეტაპები გასავლელი გვიჯერ. თუმცა ალბათ რაც ინდუსტრია ვისურვებთ არის რომ ტემპი უკეთესი ქონდეს ვიდრე ეხლა ვართ. ეს ჩვენზეც არის დამოკიდებული საზღვაო კომპანიებზე და ასე სტიმულებზე და ასე ზოგადად იმ კულტურულ ასპექტებზე, რომელიც შეიძლება ჩვენს მოსახლეობას ჰქონდეს, იმიტომ რომ მხოლოდ საზღვაო კომპანიების, ასე ვთქვათ, რესურსები ამას არ ეყოფა. მოდით თქვენ პასუხისგებლობაზე გითხარით, თქვენ რა ნაწილში თვლით, რომ თქვენ ხართ პასუხისგებელი, რომ ეს სექტორი კიდევ უფრო მეტი უკეთესდებით განვითარდეს? უფრო ბევრი ვიფიქროთ, ინოვაციები მეტი ჭირდება. იმიტომ რომ ნახეთ, ჩვენ მოვდივართ საბჭოთა წესწყობილებიდან ხო იქიდან და იქ არ იყო პოპულარული საზღვაო ინსტრუმენტები, ისე როგორც ზოგადად საბაზრო ეკონომიკას მეტნაკლებად ახალია ჩვენთვის და შესაბამისად ეტაპებს გადის ქვეყანა და სადაზღვაო კულტურა არ არის ქვეყანაში განვითარებული. აი დღეს რომ ჩვენ რაღაც გარკვეული ტიპის განვითარებული ბაზარი გვაქვს, ჩათვალეთ რომ ეს არის მეტნაკლებად 3-4 ქალაქში და განსაკუთრებით თბილისში განვითარებული საზღვაო ბაზარი. ეს არ არის რომ მასიურად ქვეყანაში საზღვაო იყოს განვითარებული. რეგიონებში ძალიან ვთქვათ დაბალია შეღწევა. შესაბამისად, საზღვაო კომპანიებს ჭირდებათ ინოვაცია, მოსახლეობას ჭირდება ის, რომ გარკვეული ტიპის ვთქვათ კულტურა შევიდეს მოსახლეობაში, რომ მათ ეს დაზღვევა გამოიყენონ, იმიტომ რომ ჯერჯერობით თქვენს ეთერში გვისაუბრია, რომ მაინც დაზღვევა აღიქმება როგორც ფუფუნებისაგანი. დაზღვევა არ არის, აი სამომხმარებლო კალათაში, რასაც ჩვენ უყურებთ ხომ სტანდარტულად, რაც განვიხილავთ სამომხმარებლო კალათად, ჩვენთან არასდროს ეს დაზღვევა კომპონენტი არ არის, არც ასე ვთქვათ ოფიციალური ასე ვთქვათ კალათის ფარგლებში. თუმცა ყოველთვის არის ეს უცხოეთის ქვეყნებში, განვითარებულ ქვეყნებში, არ მხოლოდ ჯანმრთელობის დაზღვევა, არამედ ავტოდაზღვევაც კალათის ნაწილია, ხომ, იმიტომ რომ სავალდებულოა და სავალდებულო თუ არის ეს კალათის ნაწილი. სავალდებულობის ნაწილს აუცილებლად შევეხები. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან მიხარია, რომ ერთად ხართ სადაზღვო კომპანიების წარმომადგენლები, ის რომ ბიზნესმა საჯარო ეთერებშიც სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლები ერთად ჭდებით, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია მაყურებელმა მეტნაკლებად რომ აღიქვას მთლიანობაში რა ვითარებაა და რა ტენდენციებია. რეალურად აი ამ ნაწილში ხალხონა რასაც ახლა ბატონი მიხეილი საუბრობს პასუხისგებლობა ის რომ არ არის სათანდო ინფორმირებულობა არ არის რეგიონებში ისეთი შეღწევადობა როგორცაც ვისურვებდით ყველანი ამაში თავად სადაზღვო კომპანიების პასუხისგებლობა ხომ არ არის იცით რომ ჩვენ არ გაურბია ეს ხომ არ არის დაუშვათ თქვენი პრობლემაც გარდა იმისა რომ სახელმწიფოს ნაწილს და ჩვენ საერთოდ ზოგადად პასუხისგებლობიანი ბიზნესი ვართ ანუ მთელი ჩვენი ბიზნესი დამოკიდებულია იმაზე რას ვანაზღაურებთ და აქედან გამომდინარე პასუხისგებლობა ძალიან მაღალ ეტაპზე გვაქვს აყვანილი და არ გავექცეოდი და სიამოვნებით ვიტყოდი რომ კი ნამდვილად სადაზღვო ინდუსტრიის პასუხისგებლობა გაცილებით მეტია მაგრამ სამწუხაროდ რეალობაში ფინანსური სექტორის ამ სექტორის განვითარებას არ აქვს ესეც მხარეს მხოლოდ სადაზღვო ინდუსტრიის პასუხისგებლობაზე არ არის და მის აქტივობაზე ან PR კამპანიაზე ან ძალიან ბევრი ფულის ხარჯვაზე ცნობიერების ამაღლების თვალსაზრისით სამწუხაროდ ეს სექტორი ასე ვერ ვითარდება მიუხედავად რომ 18 სადაზღვო კომპანია ვარ ძალიან მძაფრი კონკურენცია თქვენ ყველაზე მარტივ ციფრს გეტყვით დაახლოებით 7-8%-ია ავტომანქანების ანუ ავტომანქანების დაზღვეული დღეს საიდანაც უმეტესობა სახელმწიფო ესე ვთქვათ კორპორატიული და კორპორატიული ტენდერებით არის და ინდივიდუალური
ქალაქ-ქალაქში გადაადგილდება. მამის თქმა მინდა ზუსტად ის იმ დროს, როდესაც მანქანების ციფრი კოლოსალურად იზრდება და შეიძლება ოჯახში 5-6 მანქანაც ყავდეთ, მაგრამ დაზღვევა რატომღაც არ გახდა, ესე ვთქვათ, ეს არ არის მხოლოდ ვერ დავაბრალეთ მხოლოდ ჩვენი მოსახლეობის კულტურას, ან ცნობადობას, ან სადაზღვევო ინდუსტრიის სიამოვნება და ეს ხომ არ არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. ეს ნებისმიერ ქვეყანაში, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, ვისაც ჩვენ ვედრებით ხოლმე და რაღაცნაირად სწორება გვაქვს, აი ამ ჩაბმული პერიოდის შემდეგ განვითარების თვალსაზრისით, ეს მოხდა სწორედ სახელმწიფო ინექციების, ეგრეთ წოდებული სავალდებულო სადაზღვევო სახეობების ჩართულობასთან ერთად და სწორედ ისეთი ტიპის ჩვენ ხარ ვსაუბრობთ, რომ მანქანა ვიღაცამ სავალდებულო წესით დააზღვიოს, თუმცა ნუ მაგალითად ახლა ამერიკაში მაგალითად მანქანა არ იქოქება თუ დაზღვეული არ არის და ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში. ჩვენ აქ ვსაუბრობთ, რომ ისეთი ინექციური სადაზღვევო პროდუქტების სავალდებულო შინაარსით უნდა დაიწყოს, რომ ამას მოყვეს შემდგომ სწორედ იმის აღქმა, რომ ეს ფუფუნება კი არ არის, არამედ ეს ყოფილა თურმე რა საჭირო რამე, იმისთვის რომ მე ვთქვათ 100 ან 200 ლარი დამატებით ყოველთვიურად, როდესაც ვთქვათ 10000 ლარს ნომერში ვიღებ და გავუცდებით რამდენი ასეთი ვინც ამას აკეთებს, გადავეხადო. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენი ინდუსტრია ვითარდება იმ ეტაპზე, რომ მზად ვართ ნებისმიერი იმ აქტივობისთვის, კამპანიისთვის, ცნობადობის ამაღლებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ, რაც არ უნდა 18 სადაზღვევო კომპანიამ ეს შეთანხმებულად ვიმოძრაოთ, სახელმწიფოს ჩართულობის გარეშე მეტად აი ვთქვათ ყოველწლიურად 10-15%-ით შეიძლება გაიზარდოს ფასების გაძვირების ხარჯზე, ინფლაციის ხარჯზე, ვთქვათ ვალუტის კურსთან მიმართებაში ან რაღაც ახალი მარკეტი ეგრეთ წოდებული გაიხსნას, ახალი ბაზარი, ვთქვათ ახალი ინვესტორის შემოსვლა სახლდეს ბაზრის ზრდა, მაგრამ ინდივიდუალური დაზღვევა და ისეთი შინაარსის სავალდებულო პროდუქტები, როგორც არის ავტოკასკო, ქონების დაზღვევა, ვთქვათ სამედიცინო დაზღვევა ინდივიდუალურად აუცილებლად მოითხოვს სახელმწიფოს ჩართულობას. ამის გარეშე, რაც არ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ პასუხისმგებლობა ავიმაღლოთ, სამწუხაროდ არაფერი არ გამოვა. არის თუ არა ამაში ერთგვარი პრობლემა, სანამ სახელმწიფოს ეს სავალდებულო ნაწილს შევეხებით, რომ დაუშვათ პროდუქტები არის ძვირი, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, მე იმ ადამიანთა რიცხვს ვეკუთვნი, რომელიც წლებია ვსარგებლობს სადაზღვევო პროდუქტით და მათ შორის ამ სამსახურში მომუშავე ადამიანებიც, წლიდან წლამდე გვიჯურდება ეს პროდუქტი. გასაგებია, რომ ჯანდაცვის ფასები ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის დაზღვევაზე მაგ საუბარი იზრდება და ეს დაზღვევა ამოვარდნილი ვერ იქნება, მაგრამ რეალურად რამდენად თანხმედრაში იზრდება სადაზღვევო პროდუქტის ღირებულებაც, ანუ რამდენად შესაბამისობაშია იმ შეთავაზებასთან, რასაც დაუშვათ სადაზღვევო კომპანიების თავაზობენ და იმ ხარისხთან, რომელსაც ასეთ შემთხვევაში ჩვეულებრივად დაზღვეული ითხოვს. იცით როგორ არის, ძვირი არის გააჩნია რასთან შედარებით, ანუ რას ვადარებთ? სოციალური მდგომარეობა, შემოსავალი. საზღვაო კომპანია ეყრდნობა არაგარკვეულად ეყრდნობა საზღვაო პროგრამის აგებისას იმ შემადგენელ კომპონენტებს, რისგანაც ის დაზღვევას აწყობს, ანუ რაც მას უნდა აანაზღაუროს. შესაბამისად, თუ შემადგენელი კომპონენტები მათ ის რაც მან უნდა აანაზღაუროს ზრდება, ავტომატურად მიყვება ფასი. უფრო მეც გეტყვით. საზღვაო კომპანიები უკვე არ ვიცი ამდენი წელია, 20 წელია მე მგონი, დაახლოებით, რაც ჯანმრთელობის დაზღვევა მეტნაკლებად ფორმაში შედგა და იმსგავსა გარკვეულად ბაზარს მანამდე არ ქონდა სტრუქტურული სახე. მუდმივად მისდევენ ფასებს. იმიტომ რომ ნახეთ, პირველი კლინიკას უფრო მეტი მოქნილობა აქვს პირველად ფარმაციას, რომ ფასი გადააკორექტიროს და საზღვაო კომპანიას, რადგან ეს კონტრაქტები უფრო გრძელვადიანი აქვს, მინიმუმ 1 წლიანი, მისდევს ფასებს. ამიტომაც არის ხომ ბატონ დათმაც ახსნა, რომ მარჟები ძალიან დაბალია ობიექტურად და ამის მიუხედავად საზღვაო კომპანია მაინც აგრძელებენ განვითარებას. უფრო კარგი მაგალითს მოგყვანთ. 2008 წელს მე პირველად ჩართული ვიყავი, როცა პირველად გაკეთდა იმ კომპანიას, სადაც მუშაობდი, ნამდვილი კლასიკური სტანდარტული პროდუქტები. ანუ პროდუქტები, როცა ვთქვით, რომ ეს არის სტანდარტი პროდუქტის და ღირს აი ეს ფასი, ეს პროდუქტი ღირს ეს ფასი და ეს პროდუქტი ღირს ეს ფასი. ამის შემდეგ გავიდა 16 წელი. დიდი ხანი გავიდა ძალიან. 16 წლის მანძილზე ბევრი რაღაცა ბევრჯერ გაძვირდა, არა 10% და 15%, არამედ რამოდენიმეჯერ გაძვირდა. და მე მოუბრუნდით, ამოვიღეთ ის მონაცემი და შევხედეთ აი ეს პაკეტები, რომელიც მაშინ სტანდარტული ფასი იყო და მაშინ დოლარი 1.62 იყო, რა შეიცვალა დღევანდელ სიტუაციას მიმართებაში. ამოხსნა, რომ იმასთან შედარებით დაზღვევა არის გავორმაგებული. ანუ 2008 წლის ფასებთან მიმართებაში არის ორჯერ ძვირი ღირს მარტო. ეხლა ნახეთ რას გულისხმობ. იმის და მიუხედავად ორჯერ ძვირი ღირს
პროგრამები უფრო კარგი გახდა, რას გულისხმობ? გამონაკლისები, სერვისები უფრო დაიხვეწა, ანუ საზღვაო კომპანიების მომცველობა ბევრად უფრო გაიზარდა ობიექტურად. კონკურენციამ განაპირობა ეს და ეს ყველა კონკურენტმა კარგად იცის. და მეორე, ხელმისაწვდომობა გაიზარდა. ანუ დღეს ბევრად მარტივია აინაზღაურო ზარალი დისტანციურად. აპლიკაციის, WebWord-ის და ასე შემდეგ. საერთოდ არ არის საჭირო ოფისში მოსვლა, რომ საზღვაო კომპანიაში ზარალი აინაზღაუროთ, ვიდრე 2008 წელს იყო შესაძლებელი. შესაბამისად, ეფექტური გაძვირება რომ დავითვალოთ, შეიძლება ორჯერ ძვირი კი არა, ბევრად ნაკლები იყოს, მაგრამ ეს განაპირობა მოცვის გაზრდა. ბევრი ადამიანი დაეზღვა, ვიდრე დღეს მაშინ იყო დაზღვეული, დღეს მეტი ადამიანი დაზღვეული და ამან გამოიწვია აი ამ პროდუქტის ვთქვათ გავრცელება. მაგრამ ბევრი ადამიანის დაზღვევაში სადაზღვო კომპანიების წილია თუ ის რომ ჯანდაცვამ საყოველთაო პროგრამა შემოიღო და შესაბამისად ამან და მე ისევ სახელმწიფოს გადაწყვეტილებამ რომ მე რაღაც კატეგორიას ვაზღვევ და დანარჩენი კერძო სექტორმა დააზღვევს, აი ამ დაყოფამ სახელმწიფომ ხომ არ მიიღო ეს გადაწყვეტილება რეალურად და არა სადაზღვო კომპანიებმა. ეს განვითარება სახელმწიფოს დამსახურება არის. კი, აი ნინომაც აღნიშნა წავა, დაგეთანხმებით, მაგაში ეგრე იყო საყოველთაომდე პროგრამაც იყო, რომელსაც საზღვაო კომპანიები, კერძო კომპანიები მართავდნენ. მე მახსოვს უცხოარიანი დაზღვევა. კი, იმ პროგრამებმა ზოგადად სახელმწიფო პროექტმა, ასე ვთქვათ, მოდი მაშინ სახელმწიფო არ მართავდა, კერძო კომპანიები მართავდნენ პროექტს. იმ პროექტმა პოპულარიზაცია უკიდურესად გაზარდა, ანუ მიიტანა მასებამდე. ამის შემდეგ, როცა საყოველთაო ჯანდაცვა დაიწყო, თუ არ შეიძლება 2013 წელი იყო, თუ არ შეიძლება, უცებ შემცირდა კერძო რაოდენობით, კერძო ადამიანთა, ვთქვათ, ნებაყოფლობით დაზღვეულთა რაოდენობა. ეს ბუნებრივი იყო, ამას ველოდებოდით. ძალიან დაეცა, რამოდენიმე ასეული ათასით შემცირდა და შემდეგ ნელ-ნელა ისევ იმ მომენტუმის გამო, რომელიც საზღვაო კომპანიებს ჰქონდათ, კერძო საზღვაო კომპანიებმა მოახერხეს და ერწყმუნებინათ მომხმარებლები, რომ ჩვენთან არის რაღაცა, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვის კომპონენტში არ მონაწილეობს და ეს ციფრი დაბრუნდა, რაც მანამდე იყო და გაუსწრო კიდევაც დღევანდელი მონაცემებით. თუმცა ეს ჯერ კიდევ შორს არის 21%-ია თუ არ მეშლება 700 რაღაცა ათასი. მაინც ძალიან ნელი ტემპით ვითარდება. აი ამ ნელი ტემპით გაზრდის მიზეზი რა არის? ამ ნელი ტემპით განვითარების მიზეზს ყველა პროდუქტში თავის მიზეზი აქვს, ძალიან ლოგიკური და ობიექტური. თუ ჩვენ საუბრობთ ჯანდაცვის ნაწილზე, აქაც ობიექტური მიზეზია სწორედ საყოველთაო ჯანდაცვაზე დაშენების არარსებობის უფლება, რაც სადაზღვო ინდუსტრიას ჰქონდა და რო შეადაროთ 2013-დან 2016-მდე, ნახავთ, რომ ინდივიდუალური დაზღვევების სრულების სია ძალიან ჯანსაღად იზრდებოდა. მას შემდეგ, რაც 2015-16 წლებში გადაცხადეს, რომ საყოველთაო ჯანდაცვით ვინც სარგებლობს, ის კერძო დაზღვევა, ანუ ან ერთით უნდა ისარგებლო, ან მეორით, ინდივიდუალურმა დაზღვევამ დაკარგა თავისი ფუნქციონალი. რატომ? ანუ კერძო სადაზღვეო კომპანია ყოველთვის აფრთხილებს მომხმარებელს, რომ როდესაც თქვათ ის მოდის დასაზღვევად, იქ განაცხადი ივსება, იქ ჩვენ ვაფრთხილებთ, რომ თქვათ პირველ წელს შეიძლება გეგმიური სტაციონალური ან გეგმიური სერვისები ან დაზღვევამდე არსებული დაავადებები, თქვათ პირდაპირ ესე არ დაიფაროს, რის გადაფარვა წესით საყოველთაო ჯანდაცვაში უნდა მომხდარიყო. სამწუხაროდ მე სიმართლე გითხრათ და ეხა აქტიურად მუშაობთ ჯანდაცვის უწყებასთან, მაგრამ აქამდე ვერ მოვისმინე ესეთი ჩამოყალიბებული პასუხი, რატომ მოხდა ეს და რატომ თქვა უარი სახელმწიფომ და რატომ მოაყოლა თავისი მოსახლეობა თქვა დისკრიმინაციაში და რატომ არ მისცა უფლება მაგალითად სტომატოლოგიური დაზღვევა ეყიდა საყოველთაო ჯანდაცვით დაზღვეულ ადამიანს, ეს ხომ პირიქით ძალიან შეავსებდა და ჯიბიდან გადახდებს მინიმუმამდე დაიყვან და აქამდე ვერ მოვისმინე, თუმცა რაღაცნაირად იმედი გვაქვს, რომ შეიძლება ეს პროცესი ჩვენ არ ვჩერდებით. სულ ერთ და იგივე შეიძლება ხშირად ვსაუბრობთ, მაგრამ არ ვჩერდებით ამის სახელმწიფოსგან პასუხი როგორი იყო, როდესაც ქონდა ჯანდაცვა? იცით რა, რომ მოისმინეს ახალმა მენეჯმენტმა, სხვათა შორის ძალიან გაუგზავნეთ კიდევაც მოდელები, ძალიან ისე ადეკვატურად მიიღეს და დაგვეთანხმენ, რომ კი ეს ერთადერთი შემავსებელი ფაქტორია და არც შემთხვევაში არ არის, ვთქვათ, რაღაცნაირად პრობლემის შემქმნელი ადამიანისთვის პირიქით, ანუ ჩვენთვისაც ბაზრის გაზრდას მოიტანს, თვითონ სახელმწიფოც, ანუ მხოლოდ სტაციონარული სერვისებით მოთხოვნით და ანუ მხოლოდ იმ ადამიანებს არ მიიღებს, ვისაც ხვალდაზე ოპერაცია ჭირდება, არამედ ჩვენ მანამდე ვიზრუნებდით, ანუ კარგად ლაგდება ეს სტრუქტურულად, ანუ იქ პროფილაქტიკური კვლევები ერთვება დაზღვევაში, იქ ამბულატორიული მომსახურება, ექიმის სერვისები, რომელსაც ვთქვათ და მედიკამენტები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შესაძლებელი იყო ეს რომ დაგვებალანსებინა, თუმცა ძალიან პოზიტიურად მოითხოვს, რომ ამას ჭირდება რეფორმა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საყოველთაო ჯანდაცვამაც იყო 2012 წლიდან უკვე რამდენი წელი გავიდა 12 საჭიროებს ალბათ ამ რეფორმას, საჭიროა ამაში ცოტა უფრო ღრმად ჩახედვა და ჩართულობა, გამოდეიქნა რომ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი ინტერესია რომ ბაზარი გაიზარდოს, თუმცა მეორეს მხრივ სახელმწიფოს ინტერესი არის რომ მოქალაქე სრულად ყავდეს ჯანდაცვის დანახარჯებისგან, ეგრეთ ნუ სრულად თუ არა ნაწილობრივ მაინც
დაცული. ეს რაც შეეხება ჯანდაცვას და რაც შეეხება ავტომიმმართველობას, აქაც ძალიან მარტივია პასუხი. ანუ მომხმარებელმა თუ არ ისარგებლა ერთხელ მაინც და არ ნახა, რომ თქვა ეს ფულს კი არ ყრის ამ დაზღვევაში რეალურად მართლა სჭირდება, ეს მოაქვს ზუსტად სავალდებულო მესამე პირთა პასუხისმგებლობის დაზღვევას, როდესაც სავალდებულო წესით ის ერთი სახეობის დაზღვევას ყიდულობს და შემდეგ უკვე ამატებს ნელ-ნელა კასკოს, ამატებს თქვა რაღაც მოკლევადიან პროდუქტებს, რომელიც შეიძლება მანქანის ფლობასთან ერთად მას კი ბატონო, ის რომ მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა ავტომობილების ნაწილში ამ დრომდე მე ძალიან დიდი ხანია ბიზნეს ჟურნალისტიკაში ვარ და რაც მე ცნობიერება მაქვს, სულ ამაზე ვლაპარაკობთ და რეალურად შედეგი ჯერჯერობით კვლავ არ არის. სწორედ ამის გათვალისწინებით ვკითხულობ, რამდენად შეიძლება უფრო მეტად გააქტიურება, ან უფრო მეტად შეაწუხოთ სხვადასხვა კომპანიებმა სახელმწიფო სტრუქტურები, რომ ეს ნაწილი დაძრას, რომ ეს არ არის მხოლოდ დაუშვათ კონკრეტულად რომელიმე ერთი სხვადასხვა კომპანიის საკითხი. აქ შემოდის რა თქმა უნდა სოციალური ფაქტორი და სახელმწიფო იღებს რეალურად უყურებს, რომ მის მოსახლეს შეუძლია თუ არა სოციალური ფაქტორების გათვალისწინებით პირობითად გადაიხადოს თუნდაც ის, არ ვიცი, X რაღაც თანხა 150 იქნება თუ 100 ლარი თუ დაახლოებით თუ ხეშად რომ ვთქვათ. და სწორედ ეს ამ ნაწილში უფრო მეტი აქტიურობა, უფრო მეტად აი ამ ფასების რეალურად დაკორექტირება სადაზღვო სექტორის მხრიდან მოგცემდა თუ არა იმის შესაძლებლობას, რომ სახელმწიფოს ამ მიმართულებით მეტი ნაბიჯი გადაეტყვა. მე ხალხ სადაზღვო კომპანიების წარმომადგენლებს გელაპარაკებით, ამიტომ ვლაპარაკობ თქვენს პასუხისმგებლობაზე ამ ნაწილში და არა დაუშვათ სხვა მიმართულებით, იმიტომ რომ თქვენი გასაკეთებელი რამდენად კარგად გააკეთეთ ამის გარკვევა მინდა ბუნებია, სწორედ ამიტომ გეკითხებით ამდას. აი, კარგი კითხვა, წინ გადაცემაშიც ვთქვათ, ამაზე ვსაუბრობდით და მაშინაც დაგეთანხმეთ, რომ შეიძლება არის რაღაცები, რომელიც ჩვენ უნდა გავაკეთებინა და ბოლომდე ისე ვერ გავაკეთეთ, ოღონდ ზუსტად არ ვიცით. ანუ არის რაღაცები, რომელიც ჩვენ გვეგონა რომ კარგად გავაკეთეთ. მე რაღაცნაირად ბოლოს ვიხუმრეთ კიდევაც, რომ იმდენი ხანი ვსაუბრობდით, იმდენი ხანი ვთქვათ, ამტკიცებდით, რომ ეს ყველაფერი კარგია, რომ მოდი აღარ ვიტყვით, რომ კარგია და აღარ ვიტყვით, რომ ჭირდება ბაზარს, იქნება თავისით, ოდესმე მოხდეს, იმიტომ რომ ანუ ეს პროდუქტი ბევრჯერ ვისაუბრეთ, რომ ეს არ არის კომერციული პროდუქტი. ანუ ამ პროდუქტიდან საზღვაო კომპანია კომერციული ინტერესი ნაკლებად არის. საზღვაო კომპანიას უნდა რომ ამ პროდუქტმა გამოახდინოს პოპულარიზაცია და რას გულისხმობ, ნახეთ? მაშინ მაყურებელს აუხსნათ რა პროდუქცია საუბარი, რას ნიშნავს მესამე პირის ავტომობილთა პასუხისმგებლობა. ნებისმიერ ქვეყანაში სავალდებულო დაზღვევის სახეობებმა შეასრულა უდიდესი რეკლამის, ვთქვათ, როლი. რატომ, ნახეთ? დაუშვათ ავიღოთ, რომ 1.860.000 თუ რამდენიც არის 1.800.000 რეგისტრირებული ავტომობილია მართლა იქნა ნაწილი არ დადის, მაგრამ ავიღოთ 1.800.000 რეგისტრირებული ავტომობილია. როდესაც ეს პროდუქტი სავალდებულოა და 1.800.000 ავტომობილი დაზღვეულია, ჩვენ შეგვიძლია წინასწარ გითხრათ, რომ დაახლოებით 180-დან 200.000 ოჯახში შევა დოვლათი. ანუ წინასწარ ვიცით, რომ სტატისტიკა ვიცით, რომ რამდენი ზარალი მოხდება და რამდენ ავტომობილს მოუვა საზღვაოში. ანუ არსებული სტატისტიკის გათვალისწინებით. დიახ, ნახეთ, შესაბამისად ჩვენ ვიცით, რომ აი ამ ადამიანებს 180.000 ადამიანს შევა ანაზღაურება, ანუ ადამიანს ვერ მიიღებდა ის სხვა თანამედროვეებში ანაზღაურება, შეიძლება ყოფილიყო ინდივიდუალური მოლაპარაკება ავტოდაზიანების დროს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოხდება ანაზღაურება და ის დაფიქრდება, რომ ამ პროდუქტმა იმუშავა, ანუ დოვლათი არ დაიკარგა როგორც მინიმუმ, ხო, მას კონკრეტული სარგებელი მიიღო. ამიტომაც არ ვეთანხმობ ხომ, რომ სამომედრო ეს არის გადასახადი. გადასახადზე გადახდის დროს უკან არაფერი გიბრუნდებათ. და როცა პროდუქტს ყიდულობთ, ის რაღაც აკეთებს თქვენთვის და ამიტომ ეს გადასახადი არ არის. ეს არის კონკრეტული სოციალური პროდუქტი და რატო არის გადასახადის გადახდისასაც გიბრუნდება პირობითად ამ შემთხვევაში, მაგალითად გაკეთებული ინფრასტრუქტურა და შედგომა. მე ვიძახი უშუალოდ პირდაპირ, მასე მაგლოგიკით ამ გადახდილი, ვთქვათ, შემოსავლები ჩვენც ვიხდით მე გადასახადებს, აქედან გამომდინარე ეგ თანაბრდება. მე რას ვიძახი, ნახეთ, როდესაც ეს დოვლათი გენერირდა და მოსახლეობას დაუბრუნდა ანაზღაურების სახით, ეს იქნება ასეულობით მილიონი ლარი რეალურად, რაც ბაზარი იქნება, იმის 70-80% თუ უფრო მეტი არა, ჩვენ წინასწარ არ ვიცით, დაბრუნდება უკან. ეხლა ნახეთ რა მოხდება ამ დროს. ყველა ქვეყანაში ადამიანები ერთმანეთს ესაუბრებიან და ჩვენნაირ პატარა ქვეყანაში წყაროზე რა ხდება, ყველა მიცის და აქედან გამომდინარე ისინი ერთმანეთს ეუბნებიან, რომ რაღაც მას ქონდა სიკეთე, რომელმაც იმუშავა. და შემდეგ ის მოიტანს იმას, რაც აი წეგან ბატონი დათო საუბრობდა, რომ ადამიანები დაფიქრდებიან, რომ ხომ არ არის საინტერესო, რომ ჩემი სახლი იყოს დაზღვეული. ხომ არ არის საინტერესო, რომ ჩემი ნაკვეთი დავაზღვიო დაუშვათ არა მხოლოდ აგროდაზღვევის პროგრამით განსაზღვრული რისკებით, არამედ უფრო მეტი რისკით, იმიტომ რომ ობიექტურად არსებობს, სადაც არსებობს რისკი რაღაცის მოხდენის, იქ არის დაზღვევა.
ხო, თუმცა მაგალითად ხა აგრონაწილში ძალიან სერიოზული პრობლემია, როდესაც არასათანადო ინფორმირებულობა ფერმერებთან ურთიერთობის ნაკლებობა, კომუნიკაცია, იმიტომ რომ სადაზღვო ხელშეკრულების წაკითხვა ამ საქმის კარგად ცოდნესთვისაც არ არის მარტივი და შესაბამისად ამ ადამიანებს რაც შეიძლება მეტად უნდა აუხსნან, მათ შორის სადაზღვო კომპანიების თანამშრომლებმა, რომ რაღაცა ასე კი არა ასეა. თუმცა აგრონაწილში ძალიან დიდი ეფექტი მიიღეს ფერმერებმა, უფრო მეტი ალბათ ვიდრე ის პრობლემა, რაც ახლა თქვენ ახსენეთ. რაც შეეხება სადაზღვო ხელშეკრულებას. ხო, თუმცა ძალიან ბევრი უკმაყოფილოც არის მხოლოდ ეფექტის მიღებებით, ანუ სახელმწიფომ აქ ძალიან დიდი როლი ითამაშა და ასუბსიდირა ზუსტად ეს სადაზღვო პრემიები და გააჩინა, თუმცა თვითონ აგრონაწილშიც მხოლოდ სადაზღვო კულტურის განვითარება კი არა, თავის ინფრასტრუქტურული განვითარებაც ახლავს ხოლმე, როდესაც თქვათ რაღაცნაირად უნდა წინ წავიწიოთ მხოლოდ, ანუ მხოლოდ კლიმატზე არ უნდა იყოს დამოკიდებული, მხოლოდ თქვათ აი ყველამ ვიცით რომ ეს წვიმა მოვა და ამ პერიოდში თქვათ ან რაღაც იქნებოდა იქ 1000 ტექნიკური გადაიარაღებაა ხოლმე საჭირო და ასე შემდეგ და ამაში ხშირად არიან ხოლმე სადაზღვო კომპანიები ბევრ ქვეყანაში ჩართული, მაგრამ სამწუხაროდ აქ რომ არ მოხდა მთლიანი მოცვა ამ აგრო ინდუსტრიის და თქვათ ერთიანად ყველასი და ისევ ნებაყოფლობით დარჩა ვისაც უნდოდა და ვისაც არ უნდოდა დაზღვევა, შეიძლება ამ კუთხით ინოვაცია ვერ განიცადა ამ სექტორმა. ეს ნამდვილად არის პრობლემა კი გეთანხმებით. კი ბატონო. და კიდევ ერთი თემა, რომელზეც მე და ქავატონი ხშირად გვისაუბრია ხოლმე, მე ვახსენე კიდეც ბატონ დავითთან, თუმცა ბატონმა დავითმა მითხრა, რომ ეს არ არისო პრობლემა იმ გაგებით, რომ ზედამხედველობის სამსახურში ამ მიმართულებით არ შესულა შეტყობინებები, ეს ეხება რამდენად როდესაც ამათ ბანკში მივდივარ და სასაზღვრო ხელშეკრულებას ვდებთ, რამდენად კონკურენტულ შეთავაზებას მიკეთებს ამ შემთხვევაში საკრედიტო ოფიცერი და რამდენად შემიძლია და ვარ თუ არა რეალურ არჩევანში, რომ ავირჩიე იმ სამი ჩამონათვალიდან რომელიმე, ან საერთოდ წავიდე და რომელიმე სხვა. მე რომ ინფორმირებული ვარ, ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოს მოქალაქეების დიდი ნაწილი ამ ნაწილში ინფორმირებულია. სამწუხაროდ არ არის დიდი ნაწილი ინფორმირებული და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ჩემ გარშემო ძალიან ბევრი ადამიანია, რომელსაც ისე მოუწერია და ისე დათანხმებია სადაზღვო კომპანიის არჩევას, რომ საერთოდ არც უკითხავს ის სადაზღვო კომპანია რა საქმიანობას ეწეოდა იმ ნაწილში. კითხვაც არ დაუსვამს. სწორედ ამის გათვალისწინებით ვკითხულობ, ეს არის თუ არა და რჩება თუ არა დღეს რეალურად პრობლემა. ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი თემაა. იმიტომ რომ განსაკუთრებით იმ ბანკების მხრიდან, რომლებიც პირდაპირ ყველა მექანიზმით და მეთოდით თავისი სახელის გამოყენებით და ასე შემდეგ აწყვეტებენ მომხმარებლებს და საერთოდ მომხმარებლებისთვის რა თქმა უნდა როდესაც ბანკში მიდიხარ და თანხის აღება გსურს მიასახარისხოვანია სად იქნება დაზღვეული და განსაკუთრებით თუ ბანკი ადგილზე გეუბნება რომ შენი პროცენტი შეიძლება ამაზე იყოს დამოკიდებული თუ თქვა ჩვენ სადაზღვევში დააზღვევ და იქიდან მე ბონუსს ავიღებ გაყიდვების მენეჯერები ხშირად იღებენ პრემიებს ბანკის მენეჯერებზე მაქვს საუბარი რა თქმა უნდა სულ ერთია მოსახლეობის სად დაეზღვევა, მთავარია რომ იმ წუთას იმ მომენტში თანხა აიღოს, მანქანა იყიდოს, ან ბინა იყიდოს. შესაბამისად, ეხლა პორტფელებს რო ჩავხედოთ, თქვენთან ნახავთ, ეხლა რამოდენიმე სადაზღვევო კომპანიას ბანკის ეს თქვა შემოსავლები, ეგრეთ წოდებული Credit Life ან კასკოს ნაწილში რო ჩავხედოთ და გამოვაცალოთ, ალბათ რა ვიცი, ბოლო ადგილზე, მე-18 ადგილზე შეიძლება გადავიდეს ეს სადაზღვევო კომპანია, ძირითადად არსებითად თავისი დაზღვევით. მე მიმაჩნია რომ ეს არასწორი ფორმაა, ამაზე ხშირად ვისაუბრია, მიმაჩნია რომ ეს არის დისკრიმინაციული ფორმა, აქ აუცილებელია ჩვენ ევროპულ ბანკთან ძალიან ხშირად გქონდა საუბარი, თუმცა როგორც ბევრი რაღაც სხვა საკითხი ხა ესეც გაიყინა იმ ფარატინა ფურცლით რომ აი სამი სადაზღვევო კომპანია და სადაც უნდა იქ აირჩიოს, ესე არ მუშაობს და ყოველთვის იმ სადაზღვევოს ირჩევს, სადაც სესხს იღებს და ეს ფაქტია და ხა ეს გარდაუვალი რეალობაა. ეს რჩება პრობლემა და რა თქმა უნდა იმ მესამე პირთა პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევის შემთხვევაში ან სხვა ტიპის სავალდებულო დაზღვევის შემთხვევაში სადაზღვევო უნდა იყოს ძალიან რადიკალური და მომთხოვნი, რომ აი ეს მახინჯური ბანკსა და სადაზღვევო კომპანიას შორის ურთიერთ რაღაცა ეს კოლაბორაცია რაღაცნაირად დავშალოთ. წინამორბედი შემთხვევაში მივიღებთ იმას, რომ ყველას ვისაც ანგარიში აქვს X ბანკში, TPL-ის შემთხვევაში ან სავალდებულო დაზღვევა ყველა ავტომატურად დაეზღვევა და ეს იქნება საშინლად კონკურენტული. ძალიან ბევრი მექანიზმია ზოგადად ამ პრობლემის მოგვარების სხვადასხვა მექანიზმებზე გქონია საუბარი, როგორ უნდა მოხდეს, მაგრამ ცალსახად უნდა მოხდეს გამიჯვნა ინტერესების პირველ რიგში. ანუ არ უნდა იყოს ბანკი დაინტერესებული, რომ გაყიდოს სადაზღვევო პროდუქტი ზედმეტად. ანუ ბევრი მექანიზმი შეიძლება იყოს ახლა აქ თითქოს რაღაც გარკვეული მცდელობა იყო, რომ სადაზღვევო კომპანია და საბანკოს ბანკი უშუალოდ ერთმანეთისგან გაყოფილიყო და არ ყოფილიყო რაღაც ერთი შემადგენელი ნაწილი, თუმცა რეალურად ეს პრობლემა ჯერ ყოველ შემთხვევაში არის.
თქვენ ვიცი რომ არ ეთანხმებით ამ მოსაზრებას, მაგრამ რა არგუმენტია რომ დაუშვათ ეს ასე არ არის და გასაგებია მოქალაქეთა არასაკმარის ინფორმირებულობა, არასაკმარის ცოდნა. თუმცა თავად სადაზღვო კომპანიისა და ბანკის ერთმანეთთან დაკავშირებადობა ქმნის თუ არა ამ ბაზრის განვითარებისთვის გარკვეულ პრობლემას? ანუ არ ვეთანხმები, ანუ დავაზუსტებ რა კუთხით, იცით რომ ანუ ეს გამოწვევა და ეს დისკომფორტი არსებობს ობიექტურად. უბრალოდ პირადი მოსაზრება ჩვენი კომპანიის პოლიციდან განვასახედიდან ჩვენს არ გვაქვს რა იქ შემოსავალი და ობიექტურად ძალიან ცოტა გვაქვს, მიუხედავად იმისა არ გვაქვს. უბრალოდ ამას ვიღებთ როგორც რეალობას. ხვდებით, დიახ, გეთანხმებით, ანუ ობიექტურად არ გვაქვს იქ შემოსავალი. მცირე ბანკებთან თანამშრომლობთ ხოლმე და თუ ვართ დავუშვათ რომელიმე სისტემაში. ანუ მინდა თქვათ რომ არ იყენებთ ამ რეალურ შესაძლებლობას? ანუ ვერ ვიყენებთ. ანუ არ ვარ სისტემა. ან ნახეთ, აი მაგალითად თუ კონკრეტულ საქართველოს ბანკის საკრედიტო ოფიცერი არ თავაზობს პირობითად ჩამონათვალს. კი, ჩვენი დაზღვა იქ არ იყიდება. მაგალითად, მაგრამ ნახეთ, ამ შემთხვევაში ეგ ყველაზე ნაკლები, ის ვთქვათ, უფრო რადიკალური მაგალითებიც არსებობს მაგაზე, იმიტომ რომ იქ ობიექტურად არსებობს ბევრი ვერსია. აქ საუბარი არის იმაზე, რომ არსებობს, ასე ვთქვათ, ბანკები, სადაც არჩევანი არ არის. ერთი საზღვაო კომპანია, ანუ ობიექტურად სამი არის, ეს ფორმალობაა სამი. და არის საზღვაო ბანკები, სადაც ობიექტურად არჩევანია. ხვდებით, ოღონდ რა ხდება, ნახეთ, იქ რეალურად ბანკსაც სჭირდება გარკვეული ტიპის ჰომოგენურობა კონდეს თავის პროდუქტში, რაც გულისხმობ. ნახეთ, ის ხომ თავის საკრედიტო პორტფელიოს აზღავს, უნდა რომ ის გარკვეული ტიპის წესები და ხელშეკრულება ერთნაირი იყოს, ხო? შეუძლებელია რომ არ დაგეთანხმოთ. და აქედან გამომდინარე, ის ატარებს. ის უნდა იყოს დარწმუნებული იმ სადაზღვაო კომპანიების დაუშვათ თუნდაც ყველაფერს გრადობაში, რომ ერთი და იგივე რაღაც ანაზღაურებდნენ როგორც მინიმუმ და ნუ მე კლიენტმა ერჩევს ფასის მიხედვით. არის ბანკები, რომლებიც აბსოლუტურ ტენდერს ატარებს, ვინც მოიგებს ამის შემდეგ, იმას მიაქვს და აი მაგალითად საქართველოს ბანკი ამის ასეთია, რომ ტენდერს ატარებს, ვიღაცა მოიგებს და შემდეგ არჩევანი ხდება. არის ბანკები, რომლებიც ამას არ აკეთებენ და არის უბრალოდ ერთი, ასე ვთქვათ, ბანკის და მასთან დაკავშირებული კომპანიის სახით მიდის და მაგრამ მე უბრალოდ ჩვენ გეუბნებით რომ თვითონ ინდუსტრიის განვითარების პრობლემას არ ქმნის, ანუ სწორად განვითარების თორე ხო განვითარებით ყველაფერი. კი, მაგრამ ანუ ცხოვრება ხო სწორი არ არის, ცხოვრება რუდია, ხვდებით, ანუ ის ზევით ქვევით დადის, ესე წრფივი არ არის ცხოვრება, შემოსად მას ბევრი გამოწვევები ხდება. დასაწყისში თქვით რომ ეხა დასაწყისში ვართ განვითარებისა და განვითარებით მიმართულებით რამდენად როგორ გესმისებ თქვენი მე პასუხობთ იმას რაც რისიც მე მჯერა გულწრფელად და ამას პასუხობთ შეიძლება ეს პასუხი არ არის დაუშვათ ლამაზი დაუშვათ ჯობია უფრო რადიკალური იყოს მაგრამ მე გულწრფელად ესე ვთვლი როცა კომპანია თავის უშუალო პროდუქტზე კონცენტრირდება არ უყურებს კონკურენტებს ისინი რას აკეთებენ რას შვებიან და კონცენტრირდება იმაზე მან თავისი პროდუქტი მაქსიმუმ რა შეიძლება დადოს ფიქრობ შედეგი თავისი დგება, ეს არ არის მარტივი გზა, ეს გრძელი გზა, ეკლიანი გზა, მაგრამ უნდა იაროს. ჩვენ კომპანიის მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ ეს გამოწვევა ობიექტურად არსებობს ხომ ვიცით, ვუყურებთ, მაგრამ იმაზე დაარდეს, რომ ეს გამოწვევა არსებობს და მოდი ამ დარდით გავჩერდეთ, ვაკეთებთ იმას, რაც შეგვიძლია, სადაც გვაქვს მეტი მოქნილობა და შემიძლია რა ხდება, იცით, რომ იმ შემთხვევებში, რაც თქვენ აღნიშნეთ, ობიექტურად რაც არსებობს, ხო? იქაც დამფუძნებელი ეჭვი მაქვს. რაღაც დროის შემდეგ მოიკითხავს რომ ანუ თუ მხოლოდ და მხოლოდ ეს სახეობები არჩენს ამ კომპანიას და რომ არა ეს სახეობები რომელიც დაკავშირებული სახეობებია კომპანია არაერთით მყოფადი ვფიქრობ რომ კითხები ადრე თუ გვენ აუცილებლად დაისმება და ჩვენ ამასობაში ვერ გავჩერდებით ჩვენ ვაკეთებთ ჩვენ საქმეს და ერთადერთი რაც უყურებთ ხოლმე მუდმივად პატივცემ ჩვენ ყველა კონკურენტს მაგრამ კონკურენტებს არ უყურებთ ერთადერთი რაც გვაინტერესებს ხოლმე ხომ არ არის ინოვაცია ანუ რამე რადიკალური ცვლილება რომელიც უკიდურესად საყურადღება აი მას ვაყურდებით დანარჩენს ვცდილობთ არ გავაკეთოთ იმიტომ რომ უბრალოდ თუნდაც დროის კარგვაა მეტი არაფერი თორე არ ვამბობ რომ თქვენ რაც ახსენეთ არ არის საყურადღება ასეთ შემთხვევაში დავუშვათ მე უფრო სერიოზულად უყურებ ამ პროცესს არა მარტო ერთი კომპანიის ჭრილში არამედ ზოგადად ინდუსტრიის განვითარების თვალსაზრისით ზუსტად კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ როგორც კი ჩვენ მივალთ და აუცილებლად მივალთ შეიძლება მახსენა კონკურენცია თუ არ გასწორდა ამ თვალსაზრისით პრობლემა იქნება ჩვენ მზად ვართ და ბევრჯერ გვისაუბრია უნდა მოხდეს უფრო მკაცრი ზედამხედველობა სადაზღვევო კომპანიების რეზერვებში ვთქვათ იგივე კაპიტალის ზრდისთვის მზად უნდა იყოს ინდუსტრია როდესაც ამ ხელა ბაზარზე შესვლას გიპირებს სახელმწიფო და რა თქმა უნდა მეორე ეტაპი ვთქვათ იგივე ლიკვიდურობა კაპიტალის ზრდა რეზერვები საზედამხედველო კაპიტალიც ასევე და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად კონკურენცია თუ მოხდა ისე რომ ყველაფერმა თავი მოიყარა მხოლოდ იმ
ბანკის თქვათ სადაზღვევო კომპანიაში, რომელშიც თქვათ გაყიდვების მენეჯერები ფინანსურ დაინტერესებას იღებენ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რაც რითიც თქვენ დაიწყეთ ეს ინტერვიუები, მომხმარებელთა უფლებები იქნება ფეხქვეშ გათაილილი. ასე რომ მე ცოტა უფრო სერიოზულად დავაყენებდი ამ საკითხს. და ჩვენი საუბრის ბოლოს კვირის დასაწყისში სადაზღვევო კომპანიებს უკვე და როგორც ბატონმა დავითმა თქვა გადაცემის პირველ ნაწილში უკვე ოფიციალურადაც მოაწერს ხელს დაგევალებათ რომ ეთიკის წესები დაიცვან თქვენმა მთლიანად კომპანიამ და მათ შორის რა თქმა უნდა თანამშრომლებმა. მზად ხარ თუ არა ამისთვის და ამ ნაწილში რა გამოწვევებია მათ შორის მარტივ მაგალითები რომ მოვიყვანო არასწორი კომუნიკაცია დაუშვათ თქვენი თუნდაც ელემენტარულად ცხელი ხაზის ოპერატორის მიერ არასწორად პასუხი, უხეშად პასუხი და შემდგომ ძალიან ბევრი ასეთი რამ აღარაფერს ვამბობ რომ შენ ისეთი ფორმულირებები თუნდაც საათო დაგვიანებით პასუხი და შემდგომ რომელიც დაზღვევლისთვის ძალიან არასასიამოვნოა სულ მცირე გარდა იმისა რომ მას უქმნის ეს სერიოზულ პრობლემას. აი ამ ნაწილისთვის მზად ხარ სადაზღვევო რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ეს ინფორმაცია და აკონტროლებთ რომ თქვენი თანამშრომლები აი ამ მიმართულებით იყვნენ არა ისეთები როგორც ეხლა მე აღწერე არამედ და მე არ მომგონია ეს რეალური მაგალითებია არამედ ისეთი როგორც წესით უნდა იყოს სადაზღვევო კომპანიის ეს ეთიკის კოდექსით შემუშავება სწორედ იმან მოიტანა რომ გამოცდილებამ აღურაც ხელმა ვთქვათ მომსახურების გამოცდილებამ რომელიც ჩვენ სადაზღვევო კომპანიები ყოველდღიურ რეჟიმში ვახორციელებთ რა თქმა უნდა მზად ვართ ჩვენი შიდა ეგრეთ წოდებული კოლევა გვაქვს და მონიტორინგი ზუსტად აი ასეთი ტიპის მომსახურების ძალიან პერმანენტულად და ხშირი რა თქმა უნდა ყველაფერი აისახება შემდგომ კლიენტზე ხო ანუ მომსახურება როგორიც გაქვს როგორი კომპანიასაც ქმრი და როგორც ემსახურები კლიენტს ამის მიხედვით რჩებიან შენთან ან ეზღვევიან და ბუნებრივია კონკურენციის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი დღეს ინდუსტრიაში ფასის მიღმა არის სწორედ მომსახურება და კარგი პასუხები და კვალიფიციური და ესე ვთქვათ ზუსტი მიმართულების მიცემა, იმიტომ რომ ჩვენთან არ რეკავს ბედნიერი მომხმარებელი, ჩვენთან რეკავს ადამიანი, რომელსაც ჭირდება ან ფინანსური დახმარება, ან სამედიცინო დახმარება, ან სხვა ტიპის გვერდით დგომა სადაზღვევო ინდუსტრიის. თუმცა ერთი რაღაც მაინც მინდა აღვნიშნო, განსხვავებით ძალიან ბევრი ქვეყნების ინდუსტრიებისგან, ჩვენ მეტნაკლებად უფრო ესე ვთქვათ მეტი ყურადღების ქვეშ გვყავს მაქსიმალურად ჩვენ ხშირად სამედიცინო სექტორშიც ვერევით და ვთქვათ კლინიკასაც თქვათ რაღაც პრეზენტაციას თუ წაუყენებენ ხშირად სადაზღვევო კომპანიაზე მოდის ეს პრეტენზია არ ხდება ხოლმე გამიჯვნა სამედიცინო სექტორის და ფინანსური სექტორის ყოველ შემთხვევაში ხვალვე რო ოჯახის ექიმთან ან რაიმე სპეციალისტთან გინდა ჩაწერა და ეს ხორციელდება ძალიან დიდი შედეგია ქართული სადაზღვევო ინდუსტრიის ანუ ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე არა რა თქმა უნდა ყველაფრის შემთხვევები არსებობს ანუ რა თქმა უნდა შემთხვევები არსებობს მაგრამ შეიძლება ერთი თვე ვერ ჩაეწერო ძალიან ბევრ ქვეყანაში ანუ ორი თვე და შემდეგ და მე მაინც ვთვლი რომ ჩვენი ინდუსტრია ძალიან მობილიზებულია მომხმარებლის კეთილდღეობაზე და მომხმარებლის ინტერესების დაცვაზე და არ ვიქნებით და აი კონკურენტი კომპანიაზის გვერდით და ვიცით ეს რაც არის ესე ვთქვათ ყოველთვის არის ალტერნატივა როდესაც ვთქვათ ხდება სადაზღვევო კომპანიების ცვლა იმიტომ რომ მომხმარებელი არის ძალიან სენსიტიური თითოეული გადახდილი ლარს ის ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს და ყოველთვის უფრო მეტ მომსახურებას ითხოვს შენგან ასე რომ ამ ეთიკის კოდექსს რა თქმა უნდა დავიცავთ და მე მგონი აქამდეც ვიცავდით მაგრამ უფრო მეტად მოვახდენთ ამაზე კონცენტრირებას სათხართ ფიქრობ კი ანუ იცით რა არის ყველა თქვა სიახლე ის იქნება ეთიკური სტანდარტი თუ რაღაც გარკვეული ტიპის ახალი ჩარჩო რომელიც უფრო გააჯამრთელებს არსებულ მდგომარეობას ყოველთვის კარგია. უბრალოდ ამასთან ერთად მაინც უნდა აღვნიშნო ესეც იმიტომ რომ რადგან საუბრობთ გულახდილები რომ ვიყოთ რომ მე მაინც ყველაზე მეტად კონკურენციის მჯერა ხომ როცა საუბრობთ ეთიკაზე იმიტომ რომ ნუ როგორ აიცით იმის და მივხვდით რომ ეს ინიციატივაც ძალიან კარგია როგორც ყველა კარგი ინიციატივა საბოლოო ჯამში ცხოვრებისეული აღსრულება ყოველ მანდატირებული სიკეთე გადასახადია ხდებით ამ კაკიდან გამომდინარე თუ ჩვენ გვინდა რომ სტანდარტი იყოს აწეული ამას საბოლოო ჯამში კონკურენცია კარგად გააკეთებს იმიტომ რომ ყველა კომპანიას თავისი შიდა კულტურა აქვს ხდებით და ის სულ არ თხოვოთ მას ის მოიქცევა ისე როგორც ის შიდა კულტურით ხელმძღვანელობს ეს ერთი
და მეორე არის ის, რომ როგორც მე ვთქვა, კონკურენციაც აიძულებს, რომც არ უნდოდეს, მეორე და მესამე არის ის, რომ დროთა განმავლობაში ეს ეთიკური ნაწილი, რაც უნდა ჩვენ კარგად გავწეროთ, იმის ახსრულება აი ესე მარტივი არ არის. ხვდებით, როცა ზღვარი არ არის მარტივი. ხვდებით, ეს ძალიან ორლესული מחულია, რომელიც ერთი მხრიდან შეიძლება ეთიკის დაცვად შეიძლება ჩაითვალოს და მეორე მხრიდან დარღვევათ, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ვართ, სუბიექტურები ვართ და ის რაც ერთისთვის არის ეთიკური, მეორე შეიძლება არ იყოს. ამიტომ მე უფრო მეტ ფსონს დავდებდი ზოგადად ბაზრის განვითარებაზე, იმიტომ რომ ეს ბევრად მეტ ეთიკური სტანდარტის აწევას მოიწევს, იმიტომ რომ ჩვენ სულ ტონუსში უნდა ვიყოთ და აი ამიტომ და დამოკიდებულია ინდივიდუალური კომპანიის სტრატეგიებზე ცხადია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ და რა თქმა უნდა სიამოვნებით გიმასპინძლებთ დაზღვევის საკითხებზე სხვა ეთერებში. ნინა კობახიძე, მიხეილ ჯაფარიძე იყვნენ ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერის სტუმრები.